ფოლკლორის ეროვნული ფესტივალი გრძელდება ახალციხის დრამატულ თეატრში. რეგიონის ფოლკლორული ანსამბლები, სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლები და ინდივიდუალური შემსრულებლები მონაწილეობდნენ. ფესტივალის შესარჩევი ეტაპი თვის ბოლოს დუშეთში დასრულდება. ფოლკლორის ეროვნული ცენტრი ფესტივალისთვის კოლექტივების შერჩევას სექტემბრიდან განაგრძობს. მთელი ქვეყანა ერთიანდება ქართული ფოლკლორის მხრივ, იკრიბება ყველა რაიონში, ყველა რაიონულ ცენტრში, ყველა დარგის წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, ხალხური სიმღერა, ხალხური ცეკვა, ქორეოგრაფიული ანსამბლი, ანსამბლები, საერთოდ ზოგადად ზეპირსიტყვიერება, სახვითი და გამოყენებითი ხელოვნება. წარმოდგენილია სამცხე-ჯავახეთის რეგიონი, ბორჯომი, ახალციხე, ადიგენი, ნინოწმინდა და წარმოდგენილია დაახლოებით 100-მდე ავტორი თავიანთი ნამუშევრებით. ძალიან საინტერესო ნამუშევრებია.